مختيرة اوبس تورمي خلط بيچه بيارا خلط بيچه يارا تهلنا مزيكو قول بسار سببين تا مات ميمارت شايد لبا يمازا متي راغاتي كرزنو ويدر شايد جزلورة تانمو جد جنارو يكرزنو تا خو تانت كينو البروسيسي اغمتشنا اميسا اغمتشنا تا يميز قاعد ريبارو شايد لبا ساسوكا دوي باشي შეიძლება რა უცხლებად მიღებელი იქნებოდა საზოგადოებაში 11 წლიდან 21 წლამდე მყავდა ანუ შეყვარებული ბიჭი რომელიც 21 წლის ასაკში დაიღუპა ავარიით და სან დაიღუპებოდა ცოტა ისეთი ურთიერთობა ქონდა სულ ურთიერთობა ქონდა ანუ პირველი ადამიანი ვისაც გავხილე რეალურად ეს ბიჭი იყო მაგრამ ანუ ან კაცი მონაგემი ურთიერთობა ქონდა ბავშვობიდან და თავისთავად ანუ ამაზე ასე ღიად არ ვსაუბრობდი მანამდე და მის დაყოფის შემდეგ უკვე თავისთავად როცა მივხვდი რომ რაღაც იდენტობები მჭირდებოდა რომ საკუთარი თავი აღმე ხო იმ კივილის შემდეგ მითუმეტეს ანუ ეს ღიად საუბარიც და კითხვების ასმაც დავიწყე შეგრძნებების დონეზე საკმაოდ ადრესაკში იწყება ეგ შეგრძნებების დონე მაგრამ იმდენად ხარ რაღაცა სოციალური პირობების გარეს სოციალური პირობებისგან ანუ ესეთი მოცული რომ გიჭირს ამ შეგრძნებების ანუ ესე მიღება და აღქმას და ახლა ალბათ 14-15 წლიდან. თუმცა ამას ანუ იქ დაიმატა რელიგიური დენტობა, რომელმაც ანუ ანუ ძალიან დიდი ბარიერი აღმოჩნდეს რელიგიური დენტობა, იმიტომ რომ ხვდები რომ რაღაცა არასწორს აკეთებ, არასწორია და ამის დათქუნვას ცდილობ საკუთარ თავში. გარდა იმისა, რომ ის საზოგადოების დიდი ნაწილი ანუ გაფერხებს ის ნაწილიც, რომელშიც შეიძლება კომფორტულად უნდა, ანუ შეიძლება რა კომფორტულად უნდა ყოფილიყავი. მაგალითად, თვითონ ქვიერ საზოგადოება. რატომ? ქვიერ საზოგადოებაში. მანდაც შეიძლება იმის შენ რა მოიცა? გოგო ანუ შენ რა ბისექსუალი ხარ? აა, კაცებიც მოგწონს? ხო. ანუ მანდ უკვე შემოდის ჯაჯმენტთან დამოკიდებლება და ხვდები რომ ეს არასერიოზო დამოკიდებულება მხოლოდ ერთ ხარეს არ არის, ანუ მთლიანად მოცული არის ამ დამოკიდებულებაში საზოგადოება.